შვეიცარიელი ჟურნალისტის ინფორმაციით, ციურიხში შინაგან საქმეთა სამინისტროს ქართველი თანამშრომლები დააკავეს. საქმე ეხება 2012 წლის აპრილს, როდესაც შვეიცარიაში ჟურნალისტ ვახტანგ კომახიძესთან შესახვედრად სოზარ სუბარი და არჩილ კბილაშვილი ჩავიდნენ. სილვია შტობერი ამბობს, რომ ჯერ კიდევ თბილისიდან მათ სპეცსამსახურის ორი აგენტი აედევნა, რომლებიც მოგვიანებით უკვე შვეიცარიაში მოსასმენი აპარატურით დააკავეს. სამი კვირის შემდეგ აგენტების დეპორტაცია განხორციელდა. ჟურნალისტის ინფორმაციით, ამას შვეიცარიის უსაფრთხოების ორგანოები ადასტურებენ. მთავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში სოზარ სუბარი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში აგვისტოს ომის პოლიტიკური შეფასებებით ლაშა ნაცუშვილი. სოზარ სუბარი პასუხობს მთავარ კითხვას ბატონ სოზარ საღამოშვიდობისა. მოგესალმებით და მოესალმებით ყველა მაყურებლებს. შვეიცარიული გამოცემის ჟურნალისტი სილვია შტობერი ირწმუნება, რომ თქვენ და კბილაშვილი არ იმყოფებოდით, უფრო სწორად არც გაფრენილ ხართ ციურიხში მარტო, როდესაც ვახტანგ კომახიძესთან შესახვედრად მიდიოდით, არამედ თავიდანვე აგედევნენ აგენტები. თუ ხდებოდით, თუ გრძნობდით, ან თუ ჰქონდათ რაიმე ინფორმაცია ამის შესახებ, რომ თქვენ მარტო არ მიფრინავდით ამ შეხვედრაზე? ირწმუნება ალბათ რბილად ნათქვამი სიტყვა, იმიტომ რომ როდესაც სამას ადასტურებენ შვეიცარიის სპეცსამსახურები, ესე იგი ფაქტია, განსხვავებით ჩვენი სპეცსამსახურებისგან და ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, ისინი ტყუილად ესეთ ინფორმაციას არ დაადასტურებენ და არ იტყუებიან. სხვათაშორის მაყურებელს მინდა უბრალოდ უთხრათ, ჩვენც მიუმართეთ ციურიხის პოლიციას და როგორც აღმოჩნდა ამ საქმეს განიხილავდა კანტონის პოლიცია, ჩვენ გვაქვს უკვე მეცხრე არხს აქვს იქ წერილი გაგზავნილი და ჩვენს გვექნება უკვე ჩვენი ექსკლუზიური ინფორმაცია ძალიან მალე ამ ფაქტის შესახებ. განეხილავენ და ესე იგი საქმე არსებობს, ხო, ეს არ არის მოგონილი. როგორც ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო ამტკიცებს, ასე რომ ცხადია საქმე არსებობს, ეხა კითხვას რაც შეეხება, მე არც დავინტერესებული ვარ ამეთი და არც შემიჩნევია და ეხა ზოგადად არ ვაქცევ ესეთ რამეს ყურადღებას, ძალიან მეცინება ხოლმე. რატომ არ აქცევ? თქვენ ხართ კარგახანია უკვე ოპოზიციაში ხართ. არა, მაგრამ არ ამარტო ოპოზიციაში ხარ. არაკვირდებით დაგდებით თუ არა გითხოთ, მაშინაც თქვა ჩემი თანამგზავრები ამჩნევდნენ ხოლმე, აი მანქანა, რომელიც თქვა რო ჩავიდოდი ბათუმში, დილას რო ამედევნებოდა, საღამომდე სიტყვაზე ყველგან, სადაც მივიდოდი, ერთი და იგივე მანქანა დაგდო, რესტორანში ვერ შევიდოდი, საქმეზე ვერ მივიდოდი, არასამთავრობოებს ვერ შევხვდებოდი, იმის გარეშე რომ ვიღაცას არეთვალთვალ ხა. სახალხო დამცველი ვარ, რა თვალთვალი მჭირდებოდა, ხო? და საერთოდ არასდროს არ ვაკეთებ რა მეითეც, რაც შეიძლება დასამალი იყოს. ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც საერთოდ ნაკლებად მაინტერესებდა ხა. თუმცა ვიზიტის თემა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ. ჯერჯერობით და მეორე თქვენ, ანუ თქვენ არ შეგიმჩნევიათ და არც არჩილ კბილაშვილს, რომ ვინმე მოდიოდა ესეთ სპეცდავალებით? ხა რა ვიცი, როგორ უნდა შემიჩნია, მაგრამ თვითფრინავი სადაც ალბათ 200 კაცის ეხა რას აკვირდებოდა სახეზე, რომელი გადაჯდა ერთი თვითფრინავი და მეორეში ჩვენთან ერთად. ეხლა ნამდვილად არ მიმიწევი ამისთვის ყურადღება. ეს ერთი და მეორეც თავისთავად ეს ფაქტი არის ძალიან სერიოზული დანაშაული კრიმინალი, როდესაც სპეცსამსახურების თანამშრომლები ატარებენ უკანონო მოსმენას. ეს მოსმენა უკანონოა პირველ რიგში, იმიტომ რომ იმ ქვეყნის ტერიტორიაზე მათ ვერანაირად ვერ ექნებოდათ ლეგალური მოსმენის საშუალება და მეორე უკანონოა, იმიტომ რომ ნუ რატო უსმენენ პოლიტიკურ ოპოზიციას, რა უფლებით, რა რომელი დამნაშავები ჩვენ ვიყავით და საერთოდ რა ჰქონდა ამ მოსმენას მიზანი. ეს რო კანონიერი მოსმენა ყოფილიყო, მაშინ ისინი დაადასტურებდნენ, რომ ამ მოსმენას მაშინ ალბათ არ დააკავებდა მათ ადგილობრივი პოლიცია. ხო, ნებრივია, თუმცა ცხადია, რომ იყო უკანონო და შესაბამისად ამ პირებმა პასუხი უნდა აგონ. რამდენ ხანს იყავით თქვენ შვეიცარიაში? რამდენი ხანი დაყავით? ჩვენ ჩავედით შუადღისას, მეორე დღეს დილას გამოვფრინდით. ანუ სულ რამდენიმე საათი? რამდენიმე საათი პრაქტიკულად? ხო, ერთი დღეღამე არა, მაგრამ ეხლა თქვა ვახტანგ კომახიძესთან საუბარი, რაც შეიძლება და მათთვის საინტერესო იყო. ალბათ 2 საათი ვიჯექით სასტუმროს ფოიეში, შემდეგ გავიარეთ ქალაქში ცოტახან და შემდეგ გვახო დაბრუნდა თავის, სადაც სხვა ქალაქში ცხოვრობს, თავის ქალაქში დაბრუნდა. ნოშატელი ფორცი. და არც აი ამ საათებში თქვენ არავინ შეგინიშნავთ საეჭვო თქვენს გარშემო? მით უმეტეს რომ ჟურნალისტი წერს, რომ ისინი იყვნენ მოსასმენი აპარატურით. ხლეს მოსასმენი აპარატურა
რავი თუ დააკვირდები ადამიანს შეიძლება შეამჩნევარ ხო იგი გეუბნებით ახლა მე ნამდვილად არ მქონია მიზნად ახლა გვესაუბრა ამაზე ახლა რაც შეეხება საუბრის თემას საუბრის თემა ცხადია იყო ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან სერიოზული იმიტომ რომ საქმე ეხებოდა ვახტან კომახიძისთვის გამხელილ ინფორმაციას რომ მზადდებოდა ტერაქტი ბიძინა ივანიშვილზე თუმცა მე არ ვაპირებდი და ვახტან კომახიძემაც ეს თქვა პირველი რომ ის ვერ ილაპარაკებდა ჩვენთან კონკრეტულ პირებზე ვის გამო იყო ეს ინფორმაცია მარტივი მიზეზის გამო რომ თვითონ ვერ ილაპარაკებდა იმიტომ რომ რადგან ეს ადამიანები მას ენდნენ შესაბამისად მის მიმართ ნდობა ჰქონდათ და მე არ ჩავკითხვი ვარ მეორე მარტივი მიზეზის გამო რომ მე რომ მას ჩავკითხოდი მე მიჩნდებოდა მაშინვე ვალდებულება საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების წინაშე რომ მათთვის მიმეცა ჩვენება და არ დაამალო ამიტომ შეიძლება შენ პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება და დამდგარიყო მე არ ვიყავი ჟურნალისტი თქვათ რომ დამეცვა კონფიდენციალობა ჩემი წყაროს ხო ჩემი მიზანი იყო დავწმუნებულიყავი რამდენად სერიოზული იყო ის ინფორმაცია რაც ვახოს მეეწოდეს და რამდენად ენდობოდა ის იმ წყაროს რომელმაც რა ინფორმაცია მიიღეთ ამის შესახებ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ უფრო დაწვრილებით მაგრამ თქვენი აზრით აქედან გამომდინარე თუ თქვენ მართლაც დაგდებდნენ პირები და როგორც ჩანს დაგდებდნენ რადგან შვეიცარიის სამართალდამცველები ამას შვეიცარიელ ჟურნალისტთან საუბარში უკვე ადასტურებენ თქვენი აზრით მათთვის ეს კონკრეტული შეხვედრა და აი ეს თემა იყო საინტერესო რაზეც თქვენ უნდა კომახიძესთან გესაუბრათ ალბათ ესეც იყო მნიშვნელოვანი თუმცა ახლა რამდენად იცოდნენ მათ რა საკითხზე მივდიოდით ეს არ ვიცი ზოგადად ხო ხო ოფიციალურად განაცხადეთ წასვლის წინასწარ დღეს ახლა ზოგადად კომახიძესთან რომ ჩასვლას ვაპირებდი გავაცხადე რა თქმა უნდა რომ ჩავიდოდი მაგრამ ახლა კონკრეტულად ეს შეხვედრა ამას ეხებოდა ნუ თვითონ წასვლის თარიღი გადაწყდა აი ნუ რაღაცა თქვა ერთი იმ დღეს პრაქტიკულად თუ წინასაღამოს თუ და არ მახსოვს ესე რომ ეს არის ყურაც ესე ძალიან გახმაურებული ამბავი რომ წასვლას ვაპირებდით ინფორმაციას ძალიან სერიოზულად მოვეკიდეთ ბუნებრივია იმიტომ რომ ამ ხელისუფლებისგან ნამდვილად არის მოსალოდნელი მსგავსი რაღაცები და ინფორმაცია რომელიც ვახტან კომახიძემ მოგვაწოდა ასევე იყო ძალიან საინტერესო მაგრამ ეს არის ყო ის ინფორმაცია რომელიც შეიძლება და სადღაც საიდანღაც მოსასმენი ყოფილიყო იმიტომ რომ ყველაფერი ამაზე ჩვენ საჯაროდ განვაცხადეთ ერთადერთი რაც შეიძლება და ყოფილიყო ყველაზე მეტად საინტერესო საქართველოს ხელისუფლებისათვის რომ დაესაჯათ ის წყარო საიდანაც ინფორმაცია გავიდა ამ წყაროზე შეგნ ბლა დარგვისაუბრე არც მე და არც ვახოს. ეხლა ვახოს. თქვენთვის ცნობილია წყარო? ცხადია რომ არ არის ცნობილი თელგის 10 წუთი ამაზე ვაპარაკობ რომ არც ვერსია გაქვთ არანაირი? არც ვიტვირთავ თავს ამაზე. ფიქრით, როდესაც ვახტან კომახიძე ჩემი მიზანი იყო ერთი რამე, მე ძალიან მენდობი ვახოს. ვიცნობთ ერთმანეთს ალბათ 30 წელიწადზე მეტია და ერთად მუშაობდით წლების განმავლობაში, მეგობრობდით, მუშაობდით თან სხვადასხვა ადგილას, როგორც სახელმწიფო ოფისშიც მუშაობდა თვითონ, გაზეთ კავკასიონში ვიყავით ერთად, სხვა განაც გვიმუშავია, ასე რომ დიდი ნდობა გვაქვს უბრალოდ ოჯახებით ვარ ძალიან ახლოს და მინდოდა დავწუნებულიყავი თვითონ რამდენად ენდობოდა წყაროს. როცა ახო თქვა რომ ის აბსოლუტურად ენდობა იმ წყაროს და თან რაღაც თავისი ვერსიას თქვა რატომ შეიძლება და ეს ინფორმაცია გაემხილათ მისთვის ჩემთვის ეს იყო ძალიან დამაჯერებელი და ეს იყო მთავარი რაც მინდოდა გამეგონა რაც მინდოდა ჩავმეტანა თუნდაც ბიძინა ივანიშვილისთვის ჩვენი კოალიციის წევრებისთვის რომ ეს თემა სერიოზულად მუშაობდა ხელისუფლებაში და შესაბამისად მზად უნდა ვიყოთ რაღაცა ნუ თქვა თუნდაც კონტროზომების მისაღებად კონტროზომა ამ შემთხვევაში შეიძლება და ყოფილიყო ის რომ ამ გეგმის შესახებ საჯაროდ გაგვემხილა საჯაროდ გვეთქვა რომ ხელისუფლებისთვის ბოლო-ბოლო გზას თუ არ მოუჭერდით გაგვეფრთხილებინა მაინც რომ ვიცით თქვენი გეგმების შესახებ ვახტან კომახიძემ თავისი ფეისბუქით გაავრცელა მოკლე ინფორმაცია იმის შესახებ რომ შესაძლებელია კოალიციის ლიდერზე იგეგმებოდეს თავდასხმა უფრო კონკრეტულად ჩასვლისას ამაზე მეტი რა გითხრათ მან ზუსტი დეტალები რომელზეც შეგიძლიათ რომ საზოგადოების წინ ისაუბროთ წყარო რომელიც ვახტან კომახიძეს ესაუბრო მიაწოდა მას შემდეგი ინფორმაცია პირველი რომ ეს სავარაუდოდ იგეგმებოდა რომ მოხდარიყო რეგიონში გასვლის დროს ბიძინა ივანიშვილის გასვლის დროს მეორე რომ აუცილებლად ვინმე პირი უნდა წარჩგარიყო სასამართლოს წინაშე, შეიძლება რომ ადამიანი რომელიც ტერექტს განახორციელებდა, თქვათ ის მისი ლიკვიდაცია მოხდარიყო ადგილზე, ან თქვათ აფეთქება განახორციელებინა, რასაც თვითონ შეეწირებოდა. ხო, მსგავსი რამე შესაძლებელი იყო, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ყოფილიყო მეორე სათადარიგო პირი, რომელიც ეტყოდა რომ მეც
თანამონაწილე ვარ, რომ სასამართლოს წინაშე წარდგარიყო ვინმე, რათა ხელისუფლებისთვის ამანაირად აეცილებინა დარტყმა. ვინ იქნებოდა ეს დარტყმა კი არა, რომ თითქოს ხელისუფლების გამოდიოდა შეკვეთა. ვინ იქნებოდა ეს პირი, ეგ რა ცხადია გვარი სახელით ცნობილი ვერ იქნება, თუმცა შეიძლება იყოს აქ ადამიანი, რომელიც თქვა რაღაცა ფსიქიკური პრობლემები აქვს და შესაბამისად მისი დამუშავება ადვილია, დაჯერება, მისი ზომბირება, რომ რაღაც ივანიშვილი საფრთხეს წარმოადგენს ქვეყნისთვის და ასე შემდეგ. ან მეორე ვარიანტი ადამიანი, რომელსაც ძალიან ძიმე საშიელი ექცია და დანაშაულებ ჩადენილი და მას პრაქტიკულად ემუქრება დაუშვათ სამდამო პატიმრობა და უბნებიან, რომ ჩვენ ეს ვიცით, ფაქტები გვაქვს, მაგრამ თვალსაჩინო თამაზე შენ ამ სტერაქს განახორციელებ და სამაგიეროდ გარკვეული დროის შემდეგ, ნუ რაღაცა გიშველით, რაღაცას გიზამთ ან ადგილიდან გაიქცევ, ან მოკლედ რაღაცა შეღავაც გაგიწევთ ამის გამო. ბევრნაირი თემა შეიძლება იყოს, ეს უკვე ვარაუდების სფეროა, მაგრამ ორი თავარი ინფორმაცია რაც მეწოდეს იყო ეს, რომ ერთი ტერაქტი რეგიონში გასვლისას და მეორე რომ სასამართლოს წინაშე ვიღაცა აუცილებლად უნდა წარსდგეს. მიღებულმა ინფორმაციამ, ვახტანგ კომახიძისგან მიღებულ ინფორმაციას გულისხმობ, პრევენცია მოახდინა, როგორ ფიქრობთ, აი ამ საშიშოების, თუმცა მოდით თავარ შეკითხვას ამის შესახებ უპასუხეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. სოზარ სუბარი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონო სოზარ, ვახტანგ კომახიძისგან მიღებულმა ინფორმაციამ მოგცათ თუ არა პრევენციის საშუალება მოსალოდნელ საშიშროების? ვფიქრობ, პრევენცია ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი პრევენცია არის საჯაროობა, ამ ინფორმაციის საჯაროდ გამოტანა და არას ჩაკეტვა და თქვათ ის, რომ შეიძლება მიზანი ისიც იყოს, თქვათ დაუშვათ ხო 90% ის, რომ მართლა რაღაცას აპირებდნენ და მე ამ ხელისუფლებისგან ისევ გავიმეორებ ყველაფერს ველოდები და შეიძლება რაღაცა მიზანი ისიც იყოს, რომ მოდი რა ეს ადამიანი, ამ ადამიანს არ მიუცეთ საშუალება რაღაცა შევაშინოთ და ასე შემდეგ, თუმცა არც ნახედავთ, რომ ის ნაიმანიშვილი ყოველდღე დადის ხალხში და მიუხედავად იმისა, რომ პროვოკაციებს უწყობენ ხან მერეთში, ხან რა ქვია ხულოში, ყველგან არის პროვოკაციების ცდილობა, მოგზავნილი ადამიანები, ყვირილები, რაღაც ასე შემდეგ და ქვების როლებიც არ გვეკლია, მიუხედავად ამისა ჩვენი საარჩევნო კამპანია ძალიან წარმატებით მიდის და ამ საარჩევნო კამპანიის ყოველი დღე კიდევ უფრო მეტად წარმოაჩენს, რომ ხელისუფლების დღეები არ დათვლილი. ბათუმმა, მე მგონი, კიდე ერთხელ ნათლა წარმოაჩინა, რომ მთელ საქართველოში არის აბსოლუტურად ერთი და იგივე განწყობა და მთელ საქართველოში ხალხის პოზიცია არის ერთი და იგივე, რომ ცვლილებები არის გარდაუვალი, რომ ხალხს საზოგადოებას აქვს ბიძინა ივანიშვილის და კოალიცია ქართული ხულოს პროვოკაცია ახსენეთ. მოდი, თქვენ იქ იყავით რამდენადაც ვიცი, რა მოხდა ზუსტად ხულოში და ამის შემდეგ ისევ დაუბრუნდეთ დაკავებული აგენტების თემას? პრაქტიკულად ჩვენ ქონდა ერთი შეხვედრა საზოგადოების გარკვეულ ნაწილთან, შემდეგაც მივდიოდით იმ ტერიტორიისკენ, სადაც იყო მთავარი ღონისძიებები გამართული და აი აქ გადაგვიკეტეს გზა, გადაგვიკეტეს გზა თანამდებობის პირებმა, ესენი იყვნენ გამგებლები, მაგალითად ხელვაჩაურის გამგებელი დუმბაძე, ანზორ თვარც სახელი არ მახსოვს დუმბაძეა ყოველ შემთხვევაში, რომელიც თავის ხათაშორის ასლან აბაშიძის დროს იყო პოლიციის უფროსი და წინ აი ხიდთან, ჩოლოქის ხიდთან ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ადამიანი იყო. ეხლა თანამდებობის პირები, რომლებიც ასლან აბაშიძის დროს იყო, დღეს შეიძლება ძალიან კარგი ადამიანებიც იყვნენ და მაშინაც კარგი ადამიანები იყვნენ, რაღაც ნაწილი მათი, მაგრამ ადამიანები, რომლებიც მაშინაც და დღესაც ერთდაიგივე დანაშაულს ჩადიოდნენ, მაშინ ასლანის სამსახურში და დღეს სააკაშვილის სამსახურში, ეს ზოგადად ძალიან საინტერესო თემაა და სხვათაშორის ვახტანგ კომახიძეზე ვლაპარაკობდით ცხადა და ვახტანგ კომახიძის თემასაც ძალიან საინტერესო უკავშირდება, იმიტომ რომ ვახტანგ კომახიძე მისის კონკრეტული გვარის სახელები იმ ადამიანების, ვინც სასტიკად სცემეს ის იმ პერიოდში, როცა თბილისში უკვე ვარდების რევოლუცია იყო გამარჯვებული და აჭარაში ჯერ კიდევ ასლან აბაშიძე იყო და ყველა ის ადამიანი დააწინაურდა მას შემდეგ, რაც ვარდების რევოლუციამ გამოიმარჯვა აჭარაშიც. მას შემდეგ, რაც ასლან აბაშიძე გაიქცა, ვახტანგ კომახიძე სასიკვდილოდ იყო ნაცემი. მე თვითონ ჩემი თვალით ვუყურებდი მის, ვთქვათ, გამოკვლევა როგორ ტარდებოდა და ასე შემდეგ და მე საქართველოს პარლამენტის ხდომაზე, როგორც ახახო დამცველმა ჩამოთვალე ამ ადამიანების გვარები და ვთქვი კონკრეტულ დრო ყოველივე იმან, რომ ეს ადამიანები არიშჯება, ეჭვი გაუჩინა ვახტანგ კომახიძეს. ფოტოშორის ვერ გაუბედი და ჩემ თავზე ვერავი, აი ვერ ვიჯერებდი ეგეთ რამე, რომ შესაძლებელი ყოფილიყო, რომ
ის ადამიანები მაშინაც როცა ასლანაბაშიძეს სამსახურობდნენ ფორმალურად დე ფაქტო ემორჩილებოდნენ თბილისს ყოველ შემთხვევაში ვახტანგ კომახიძის ვერსიით და მისი ინფორმაციით მათ უშუალოდ მართავდა და გივი თარგამაძე და გივი თარგამაძის დაკვეთით სცემეს მათ სასტიკად ვახტანგ კომახიძე და გივი თარგამაძე შემდეგ საავტოფოში თავზე ადგა ვახტანგ კომახიძე სხვათა შორის სცემეს იმისთვის რომ ამით ასლანაბაშიძის ისედაც შავი სახე კიდევ უფრო გაეშავებინათ თქვა და ინსცენირებული იყო ინსცენირებული კი არის ინსცენირებული კი არ დადგმული იყო კარგად დადგმული და სასიკვდილოდ დაცემე ვახტანგ კომახიძე დაგეგმილი თბილისიდან ეს ყველაფერი გივი თარგამაძეს მეტ ეს არის ვახტანგ კომახიძე ფულოსია რომელიც ძალიან ახლავს ინამდვილებს. ახლა ისე ხულოში იქ იყვნენ კუდის უფროსები, იქ იყვნენ ვარშალომიძის დაცვის წევრები, რომლებმაც ეს გადაკეტეს, რომლებიც პირდაპირ ძლეოდნენ ბრძანებას, რომ ანუ არ გაუშვათ ბიჭებურ კალი შეკარით, მიაწექით ახლა ზემოდან, არ შეუშვათ ზემოთ და რატო მოდიხართ ჩვენს ღონისძიებაზე ამბობდნენ და ის არის კომათი ღონისძიება, ის არის პარტიული ღონისძიება, ის ხო სახალხო ზეიმი რო და იქ დაფინანსებული თქო ბიუჯეტიდან და არა რომელიმე პარტიის ფინანსებიდან შესაბამისად იქ მისვლის უფლება ჰქონდა ყველას და იქ ხალხი იყო რომელიც გველოდებოდა, ელოდებოდა ჩვენს მისვლას და იქ იყვნენ ადამიანები რომლებიც სირცხვილისაგან აღარ იცოდნენ სად წასულიყვნენ. აა ეს იყო რეალობა. იქ არ იყო არც ერთი ხულოელი, იქ არის ადგილობრივი მაცხოვრებელი, არც ერთი ადამიანი რომელიც თქვა ბეშუმში იმყოფება იმ პერიოდში და ვისთვისაც არის შუამთობა პირველ რიგში დღესასწაული, არც ერთი ბეშუმელი მათ შორის არ ყოფილა. ესენი იყვნენ სხვადასხვა რაიონებიდან, აჭარის და აჭარის გარეთაც სხვა გურიიდან წამოყვანილი მაგალითად ნაწილი, თანამდებობის პირები, რომლებიც ჩადიოდნენ ამ მსგავსობას. ეს ხო სერიოზული კრიმინალი, იმიტომ რომ ისინი მურშტებს ურტყამდნენ ქალებს სხვა მათ შორის იძახდნენ შეურაც ყოფილ სიტყვებს და ასე შემდეგ. ეს ხო პირდაპირ დარღვევა იმ ვითომ დეკლარაციისა, რომელიც მაჭავარიანმა ასე ოპოზიციას, მაგრამ მომსაც თქვენ არ აწერთ. ჩვენ მოვაწერეთ ხელი იმ დეკლარაციას, რომელიც არასამთავრობო სექტორმა შეიმუშავა და თან ვთხოვეთ არასამთავრობო სექტორს სამოქალაქო საზოგადოებას, რომ განახორციელონ კონტროლი, როგორ სრულდება მათ მიერ შემუშავებული დეკლარაცია. ახლა ნაციონალების მიერ შემუშავებული დეკლარაციის ზემერე ნაციონალების განახორციელებული კონტროლი რაღაცა არასერიოზულად მეჩვენა. ბოდნოსოზარ, დაუბრუნდეთ ისევ იმ აგენტების თემას, რომლებიც როგორც ჩანს დაგდებდნენ თქვენ ციურიხში და ცდილობდნენ დაეფიქსირებინათ რა შეხვედრები ჰქონდათ ან რაზე საუბრობდით. თქვენ საიდან გაიგეთ ამ ფაქტის შესახებ? გაზეთი. ანუ ასე გვიან გაზეთიდან გაიგეთ რამდენიმე თვის შემდეგ? მე ყური მოუკარი ადრეც, რომ მსგავსი ამ თემა იყო, რომ იქ ვიღაცები დაუკავებიათ, მაგრამ გითხრათ სიმართლე, აი დიდი იყო რაღება, არც მაშინ არ მიმიქცევა, შეიძლება არც მახსოვს ვის გან. საუბარი იმაზე, რომ თქვენი წამოსვლის შემდეგ დაუყოვნებლივ დააკავეს ისინი. როგორ ფიქრობთ, რატომ აღმოჩნდნენ ისინი შვეიცარიელი პოლიციელების მეთვალყურების ქვეშ? რატომ მოხვდნენ ისინი საეჭოდ? შეიძლება ისაც რასაც მე არ ვაკვირდებოდი და რატომ ისაც რასაც მე არ ვაკვირდებოდი, შეიძლება ძალიან საინტერესო გახდა, თუნდაც იმავე მერიოდის დაცვისთვის, რომელიცაც ახლა დაყენია ბუნებრივ ექფოიეში საპოლტოლო კამერები და რო ხედავს რა ადამიანები საეჭოდ იქცევიან და ამათი პროფესიონალიზმი ახლა მაინცდამაინც მაღალ დონეზე ვერ დგას. შენ ალბათ გადაწყვეტეს, რომ შესაბამისად მოეხდინათ რეაგირება და უკვე როცა რეაგირება გააკეთეს და ნახეს, რომ ეს ადამიანები კანონს არ ღოვდნენ, ცხადია, რომ მოხდებოდა ჯერმათი დაკავება და შემდეგ დეპორტაცია. ახლა მათ შეეძლოთ გაესამართლებინა ციკათ, მაგრამ იქვე, მაგრამ შვეიცარია ძალიან ხშირ შემთხვევაში თუ რაღაც ძალიან ძიმე კრიმინალი არ არის მის ტერიტორიაზე ჩადენილი, ურჩევნია ხოლმე დეპორტაცია მოახდინოს, ვიდრე ადამიანები იქ ცლობით ჩამწვდეს ციხეში და მათი ყובה მითუმეტეს იქ სხვანაირი ციხეა და აი სერიოზული ფული უჯდებათ. არ არიან დაინტერესებული საქართველოსგან განსხვავებით, ძალიან ბევრი პატიმარი ყავდათ. ეხლა პირადად ჩემს მიმართ კიდე შვეიცარიის ხელისუფლებაში თქვათ, თუ ნახან ერთხელ ამოვიდნენ, უკვე ჩემთვის მათთვის ნათელი იქნებოდა ჩემი პიროვნება, იმიტომ რომ წელიწადში რამდენჯერმე მიხდება შვეიცარიაში წასვლა და ყოველთვის ეცემა, რომ როცა ჩავდივარ, თქვათ, ჩავდივარ ცისფერი პასპორტით, ანუ ამ შემთხვევაში გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლეს კომისრის დოკუმენტებით მოძრაობ და ნუ საკმარისი იყო გვარისახელი ამოვარდნილი იყო, რომ ამთვის ცხადი გახდებოდა ვის უსმენდნენ საქართველოს სპეცსამსახურებს. არ დაკავშირებიათ არავინ ან თქვენ ან კომახიძეს? მაშინ არადღეს დამიკავშირდნენ უკვე სხვა შვეიცარიელი ჟურნალისტები, რომლებიც როგორც ჩანს დაინტერესდნენ ამ თემით და აგრძელებენ ჟურნალისტურ გამოძიებებს, ასე რომ სავარაუდოდ შეიძლება ამას გაგრძელებები მოყვეს და სერიები შეიძლება იყოს შვეიცარიულ პრესაში ამ თემაზე. დღეს დამიკავშირდა ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომელიც ჯერ მე მეკითხებოდა რა მოხდა და შემდეგ მოთხოვდა ვახო კომახიძის საკონტაქტო ინფორმაციას, რაც ასევე მივაწოდა. თქვენ თუ აპირებთ დაუკავშირდეთ შვეიცარიელ სამართალდამცავებს, თუნდაც იმისთვის, რომ ამ ადამიანებს ვინაობა დაადგინოთ, ვინ იყვნენ?
მოეწდები თუ საერთოდ სამართლებრივ ქმედებებს არაპირებთ საქართველოში ამ პირობებში? თავისთავად პირველ რიგში მართალი ბრძანდები თქვენ ამ ადამიანების პიროვნებები საინტერესოა და გასაგებია, რა შემდეგაც ბუნებრივია მათ წინამდე სისხლის სამართლის საქმე უნდა აღიძროს, უნდა მოვითხოვოთ ამ პირების დარჩა, იმიტომ რომ ეს არის დანაშაული და დანაშაულია ის რომ უსმენდნენ პოლიტიკოსებს და უსმენდნენ ნებისმიერ მოქალაქეს ლეგალური საფუძვლის გარეშე. როგორ ფიქრობთ, შვეიცარიელი ჟურნალისტი ქალი, რომელიც ამ დაინტერესდა, რატომ დაინტერესდა, საიდან გახდა მისთვის ცნობილი ეს ინფორმაცია? ხომ არ არის ის მაგალითად ვახტანგ კომახიძის ნაცნობი? არ ამგონია, აქ სხვა რამეზე ლაპარაკი. ხო, ვახტანგ კომახიძესაც არ ქონდა ინფორმაცია, ხა მე რამდენიმე თვის წინ ვიყავი შვეიცარიაში. სადაც ვთქვათ, მას შემდეგ გაეროში ვიყავი, რა შემდეგ ორი დღე მე და ვახო ერთად ვიყავით ესტუმრა თავის ქალაქში. და არც ხსენები ეს თემა, მან ეს არიცოდა. შესაბამისად ვახოვერ იქნებოდა ინფორმაციის წყარო, მაგრამ არიან ჟურნალისტები, რომლებიც თქვათ მუშაობენ გარკვეულ უწყებებთან, ხო? ვინც საგარეო საქმეთა უწყებასთან მუშაობს, იმას ყავს იქ ნაცნობები, რომლებიც საინტერესო ინფორმაციებს აწვდიან ხოლმე. ჩვენთანაც ეს ხდება. იგი ვინც მუშაობს თქვათ სამართლებრივ საკითხებზე, იმათ შესაბამისად ვთქვათ პოლიციაში, პროკურატურაში, სასამართლო უწყებებში ხავთ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ საინტერესო ინფორმაციები მიაწოდონ და ეს საერთაშორისო სკანდალი ახლა როცა ჩამოდის უცხო ქვეყნის პოლიცია, რომელიც ჩვენს ტერიტორიაზე აწარმოებს უკანონო მოსმენებს და უსმენს ადამიანებს, რომლებიც არიან პოლიტიკოსები თავის ქვეყანაში და ამავე დროს ვთქვათ ისევ გავიმეორებთ ჩემს სტატუსს, უსმენენ ადამიანს, რომელიც არის ადამიანის უფლებათა უმაღლეს კომისრის მრჩეველი, მრჩეველთა საბჭოს წევრი და უსმენენ ვთქვათ ჟურნალისტს, რომელიცაც აქვს პოლიტიკოსის სტატუსი მათ ქვეყანაში მიღებული. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს მათთვის ალბათ და ჩვენთვისაც რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო შვეიცარიის ხელისუფლებამ, როდესაც ვახტანგ კომახიძეს მიანიჭეს ტოლის სტატუსი, პოლიტიკური ტოლის სტატუსი, იმიტომ რომ ვახტანგ კომახიძეს სიცოცხლე საფრთხემ უქრებოდა ამ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში. საერთოდ დღევანდელი ოპოზიცია ნაკლებად საუბრობს თვალთვალზე მოსმენებზე და ასე შემდეგ, თუმცა საზოგადოებაში ამაზე საუბრობს ყველა. რატომ არ არის ეს თქვენთვის საინტერესო თემა? რატომ არ ფიქრობთ, რომ უნდა გამოიკვლიოთ, როგორ მიმდინარეობს დღეს მოსმენები და თვალთვალი საქართველოში? რადგან მე მახსოვს, ადრე წინა ხელისუფლების დროს ოპოზიცია ძალიან ხშირად აპელირებდა სწორედ ამ თემით. წინა ხელისუფლების დროს თუ ამ ხელისუფლების დროს, ანუ წინა წლებში? არა, ამ ხელისუფლების დროს, წინა წლებშიც და წინა ხელისუფლების დროსაც, მაგალითად იგივე შოთაკურიაის უკანონო მოსმენები, რომელიც ძალიან სერიოზულ თემად იქცა. ერთადერთი თემა მახსოვს, ეს არის შოთაკურიაის მოსმენები, რომელსაც გადაყვა შოთაკურიაა. ამ ხელისუფლების დროს იყო ძალიან სკანდალური, ბევრად უფრო სკანდალური ჩანაწერები, ვიდრე შოთაკურიაის ჩანაწერები იყო. ეს ყო ჩანაწერი, როდესაც ვანო მერაბიშვილი და მისი უწყება უსმენდნენ საქართველოს პარლამენტის წევრებს, მათ შორის კომიტეტის თავმჯდომარეებს, მაგალითად ლევან ბერძენიშვილს უსმენდნენ, სახელმწიფო მინისტრს გოგა ხაინდრავას უსმენდნენ, პოლიტიკური პარტიების ლიდერებს. შემდეგ ეს ყველაფერი გამოაქვეყნეს მათ და თქოს, რომ ესენი არიან სამშობლოს მოღალატეები. სამეოდე დღის მერე, როდესაც მიხვდნენ, რომ ძალიან სერიოზული შეცდომა დაუშვეს, Newsweek-ისთვის ამერიკული ჟურნალისტის მიცემული ინტერვიუში პრეზიდენტმა სააკაშვილმა გააკეთა აღიარება დანაშაულის ჩადენის შესახებ, სადაც მან თქვა, რომ არაო, ამ ადამიანებსო დანაშაული არ ჩაუდენიათო, ისინი არ არიან მოღალატეები, უბრალოდ ჩვენ მათ საუბრები გამოვაქვეყნეთ იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის მათი მორალური სახე გვეჩვენებინაო. ჯერთი იმ საუბრებიდან არავითარი უარყოფითი მორალური სახე არ ჩანს და მეორედ თუნდაც ეგ იყოს მიზანი. წარმოგიდგენიათ, რომ პრეზიდენტი ქვეყნის პირველი პირი ამბობს, რომ უსმენ ჩემს პოლიტიკურ ოპოზიციას, ჩემს სავე დანიშნულ სახელმწიფო მინისტრთან უმნიშვნელოვანეს დარგში, კონფლიქტების მოგვარების დარგში, გოგა ხაინდრავას უსმენ, პარლამენტის წევრებს, რომლებიც განსაკუთრებით დაცული არიან მსგავსი უკანონო მოსმენებისგან, იმისთვის, რომ მერე მათი საუბრები გამოაქვეყნო, ვიღადაო ამაზე და ვაჩვენო მათი სახე. მაგრამ ეს რამდენიმე წლის დღეს ბატონო სუზა, რამდენად აქტუალურია ეს თემა? აქტუალური ბუნებრივი არის, მაგრამ არ გისმენენ? როგორ გისმენენ? მაგრამ შეჩეულები ვართ ამას ყველანი. ეხლა იცით როგორ არის, აი რამდენიმე დღის წინ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენ ნი ერთ-ერთი წარმომადგენელი ვთქვათ ახალქალაქის რაიონში იქნებოდა მელი ქრაისიანი. უბრალოდ რამდენიმე დღის წინ კი არა, მაისის სადღაც 20 მაისის 20-21-ის და დამახსოვს რიცხვი, მელი ქრაისიანი იყო მოსული ჩვენთან, რომ რაღაცა მოლაპარაკებები ჰქონოდა. იმავე დღეს მას შეხვდა პარლამენტის ერთ-ერთი მისი ყოფილი კოლეგა და თანაგუნდელი და პარლამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და თითქოს არწმუნებდა, რომ არ გადაედგა ეს ნაბიჯი. როგორც კი
ملك رئيسيان ما ني أردا تام خدام شيء متواضع بس خلص كله بشيء متواضع بس ترى أدخلاريس ما يتابعير بس كنتي سخلص تابعير بس أوبوزيسيس كردن أورد غشي ميتين عم نكشي ويدا ساتشي واري غوشين دايت وصا سامر تلو بروتسيس ده غس تام تاور دايم تروي أكسيت لت تاويس كله بس أوقات تام يوساجيس ملك رئيسيان ستا تانس تاويس كله بس أوقات تام يوساجيس يسرو مي سادا ما يعني وسخوي تشيا غاكت سولي أمشي توي سكرتلو شيء عارم كوبيبا تانس تاسا سامر تلو بروتسيس يقودانش نولي سكتمبر شيء مغرام راد غانا سوسف غامو كقدا تاریخی آرچانه بیس ساسرفت گادموتیس ساسامارتلو دا اورد غشی میوساجس اکسیسلی روم رو امن نایرد دا برکولون میسی پارلمانی سارچانه بیشی مو ناتیلو بیس میگه پس ارت سیل نیز میوبرالوت خب امید شدیکس ور میاد صبح من داخل کلاکشی چند کاس سخا کاندیداتورا بیس روم لب بیسی بزرگ بن مگرام تیتون کارگاه چانس خیلی سپلی بیس اخه دان روز اخلاق اسمن انتوارا سیت واز ملی کرایسی انسان سوزار سوبار شام کلا پریسپونزه نگات ای میوره خاریس خوان تن مچته باید Ոստի է սաղգրուպսի մազերում սազուգադով է բաշի կանսակութրպտ հեգյոն էպշի արիս շիշի գամեպեպուլի, էրտերթի միզեզի արիս ծորը դեսեցրոմ խաղս մուդ միվադեշին է միսրոմ մատ ուսմեն են, մատ հակոնտրոլև են, ար պիքրոպ Да, да, интереси би траундов кнате ха, мусме на шевац коти. Не, чо да откуат марте вира мера, ро, вис ми нон да икон, ра, то ковели са телефону са обари, он да, да, вис коти мати де дис ту вигат се виск се не бит, винц исме сам шен туважен, винц сам зане бит, кат сем се ха, с хвара че ми зли ха. Вигат се бит, винц са секе тебе, ме май цар мазли су пребас, че ми рагаса. Морали ро егре мови кца. Карги, цалиан диди мадлоба, чо на уцлебат გამოვარკვევთ კიდევ ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც თქვენ გამოკვლენ ციურიხში და შევეცდებით შვეიცარიის პოლიციისგან მიიღოთ ინფორმაცია ამ შესახებ. მთავარ კითხვას სოზარ სუბარი პასუხობდა. რამდენიმე წუთში ლაშა ნაცულშვილთან ერთად დაუბრუნდებით. Товар კითხვას ლაშა ნაცულშვილი პასუხობს საღამოშთობისა პატნო ლაშა. საღამოშთობის. დღეს რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა აგვისტოს 9-თან დაკავშირებით რამდენიმე განცხადება გააკეთა და გარკვეული ახალი დეტალებიც გახდა ცნობილი მისი განცხადებიდან გამომდინარე. მაგალითად, პუტინი ამბობს, რომ სამი დღის განმავლობაში ფიქრობდა გამოეყენებინა თუ არა ძალა საქართველოს წინააღმდეგ. რადგან ის ფაქტი, რომ საქართველო აპირებდა ომს, მისთვის ცნობილი იყო ჯერ კიდევ 4-5 აგვისტოს. თქვენი აზრით, რა შეიძლება ნიშნავდეს პუტინის აი ესეთი განცხადება აგვისტოს 2-დან 4 წლის შემდეგ? ხომ არ არის ეს სურვილი, რომ მთლიანად პასუხისგებლობა დააკისროს საქართველოს მხარეს? Ეგა ჩვენთან საუბარს მე ბოდიშ მოვხსი მაყურებელთან, მაგრამ ვფიქრობ, რომ მათ ასე ვთქვათ, გულის ძახილსაც გავახმოვანებ, ზოგადად საქართველოში მედია დარტყმის ქვეშ არის, თქვენ პირადად დაგემატათ ერთი სერიოზული პირადი. თუმცა ამაზე არ გვინდა ნამდვილად ახლა საუბარი. მე ვფიქრობ, რომ გვინდა და მე მინდა საზოგადოების იმ ნაწილის სახელით, რომელიც ყოველდღიურად ელოდება თქვენ და თქვენი კოლეგების მართალ სიტყვას ეთერში, ამ საზოგადოების ნაწილის სახელით სიმხნევისგან და გამძლეობისგან მოგწერთ. ეხლა თემა. ვფიქრობ, მე რომ მე არ ვეთანხმები სახელისუფლებო თუ ოპოზიციური პოლიტიკოსების თუ სპიკერების გამონათქვამს, რომ ეს რაღაცა წამოცდენას აღიარებით ჩვენებას ჰქონდა ადგილი პუტინის მხრიდან. ჩემი აზრით, ვლადიმერ პუტინი არ განეკუთვნება იმ პოლიტიკოსთა კატეგორიას, რომელსაც რაღაც შეიძლება წამოცდეს ეს მისი როგორც პროფესიული, ისევე ფსიქოლოგიური პორტრეტი წლების და შეიძლება 10 წლების განმავლობაში ამაზე მეტყოლებს. ის ძალიან ძნელად იღებს გადაწყვეტილებებს და მეორე ძალიან ასე ვთქვათ ნელა აღასრულებს გადაზღვეულად 100%-იანი გარანტიით შედეგისა, ის კი არა მინისტრის მოხსნას უნდა აპირებს 3 წელი ხსნის მე მინისტრს. შესაბამისად, რატომ გახდა მისთვის, რატომ გადაწყვიტა მას მან ესაუბრა ამის შესახებ, შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. ხომ არ გვაქვს ახლა უბრალოდ გამოთქვის თუ არა უც, ხომ არ გვაქვს ადგილი, ხომ არ აქვს ადგილი უკვე იმ ვითარებას, როდესაც ვლადიმერ პუტინს აწყობს ღიად ილაპარაკოს, რომ მას აღარ სჭირდება თავდაცვითი მოჩვენებითი ფარისეული პოზიციის დაკავება, ანუ მან რაღაცა ნაწილი მოინელა ოკუპა რუსეთმა, რაღაცა დაძლია უკვე საერთაშორისო წინააღმდეგობის, წინაღობის, საქართველოს ში განხორციელებული ოკუპაციის, აგრესიისა და ოკუპაციის, და მას უკვე სჭირდება რაღაცა ტიპის დემონსტრაციული ურჩობის
დინების საწინააღმდეგო ცვლის ესეთი ბრუტალური დემონსტრირება ეს შიდა გამოყენებისთვის თუ გარე გამოყენებისთვის, იმიტომ რომ რუსეთი ძალიან სერიოზული პოლიტიკური მოთამაშეა საერთაშორისო და რეგიონალურ თუ გლობალურ მასშტაბში მას სერიოზული შეჯახებები აქვს როგორც დასავლეთთან, ისე სამხრეთთან. ამიტომ ახლა მე ღრმა კონსპირაციაში არ გადავიჭრები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის რაც პუტინმა თქვა, ჩემთვის პირადად ამაში ახალი არაფერი არ არის და ძალიან მარტივად დასტურდება ის, რაზეც ჩემი აზრით სახი აზრის და ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანს არ შეიძლება ჰქონდეს სხვანაირი აზრი. 2008 წელს სამხედრო აგრესია რუსეთმა დაგეგმა საქართველოს მიმართ, ვერაგულად მოემზადა, ისარგებლა საქართველოს ხელისუფლების სისტემური სტრატეგიული ტაქტიკური ხასიათის შეცდომებით, შეისწავლა მოწინააღმდეგე, წამოაგო ის ძალიან მარტივ პროვოკაციაზე, შეითრია მისი სახით ქართული სახელმწიფო პროვოკაციაში, კონფლიქტში, მოახდინა ფართომასშტაბიანი აგრესია, ინტერვენცია, ოკუპაცია. თუმცა ეს კონსტატაცია ჩემი აზრით არ ექვემდებარება და ეს ძალიან მარტივად ჩანს 2008 წლის აგვისტოში. ერთი წელი და დავით ეკა 2008 წლის აგვისტოში რას შეეჯახა ქართული საზოგადოება, მე და თქვენ საქართველოს მოქალაქეები, ერთის მხრივ ვერაგი აგრესორი მეზობელი და მეორეს მხრივ უგუნური მმართველი. აი ჯამა ამ ორი გარემოების შექმნა ის რის 4 წლის თავსაც დღეს თელ ქართულ საზოგადოებასთან ერთად გულობთ მე და თქვენ. თუმცა თავისთავად განცხადებები ერთი მხრივ პუტინის, მეორე მხრივ მედვედევის შაშანდელ განცხადებასაც გავხსენებ. დღეს პუტინმა ასევე თქვა, რომ ქართული აგრესიის საწინააღმდეგო გეგმას რუსეთი ჯერ კიდევ 2006 წლიდან ამუშავებდა და ამ გეგმის ფარგლებში სამხრეთ ოსეთში გარკვეული დაჯგუფებებიც კი მზადდებოდა. მეორე მხრივ თუ არ ვცდები, ეს იყო გასული წლის ნოემბერში, როდესაც მედვედევმა ოფიცრებთან შეხვედრისას თქვა, რომ ამ ომის მთავარი მიზანი იყო ის, რომ ნატო არ გაფართოვებულიყო რუსეთის საზღვრებთან. რას ნიშნავს თქვენი აზრით ესეთი განცხადებები რუსეთის მართლმადიდან? იმიტომ რომ ეს არის პრინციპში რუსეთის ბრალეულობის ღია დადასტურება, რადგან ჩანს მათი მიზნები და ის, რომ ისინი იმზადებოდნენ ომში. ზუსტად ამაზე ვისაუბრე მე თქვენი პირველი კითხვის ნაწილში, როდესაც ვთქვი, რომ ეს არ არის მე გარკვეულწილად რა მე მინდა თქვენც და მაყურებელსაც გავახსენო, რომელ 2006 წელზე ლაპარაკობს. მე მინდა გავახსენოთ ვლადიმერ პუტინის ისტორიული, თუ შეიძლება ითქვას საქართველოსთვის დრამატული, ძუ ტრაგიკული ისტორიული სპიჩი მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციაზე, როდესაც მან აი ესე თითის ქნევით უთხრა დარბაში მჯდომ მაკეინს, სახელმწიფო მდივანს, თავდაცვის მდივანს, რომ იცოდეთ, თქვენ უსრულისკენ მიექანებით. კოსოვოს ცნობა გამოიწვევს სარკისებურ რეაქციას. 2006 წლის მიუნხენის მუქარა, რომელიც ასე ვთქვათ, წყალგამყოფი არის ძველი რუსეთისა, ანუ რუსეთი, რომელიც დამოკიდებულია დასავლეთზე, რუსეთი, რომელიც ექვემდებარება დასავლეთის კონიუნქტურას და დასავლეთის კონიუნქტურის დომინანტობის და ამხედრების ღია დამხედრებული ტრავმირებული რუსული პოლიტიკური ელიტა, რომელიც ღიად საუბრობს იმპერიულ რევანშზე, რომელიც ღიად აფიქსირებს თავის სახელმწიფო ნაციონალურ ინტერესებს საზღვრებს მიღმა და ემუქრება პირდაპირ აფრთხილებს და ემუქრება დასავლეთს, რომ მას აქვს გავლენის სფეროები, ის არ დაუშვებს ნატოს გაფართოებას თავისი სამხრეთის საზღვრებისკენ და ეს იმდენად ნათელი იყო ყველა ჩემი აზრით საღადმოაზროვნე ადამიანი, იმდენად პროგნოზირებადი იყო ესკალაცია ორივე მხრიდან, რასთან შეიძლება მისულიყავთ. ერთი მხრივ აგრესიული მეზობელი, რომელსაც როგორც წეგან აღნიშნე, სჭირდება შიდა და გარე ლეგიტიმაციისთვის რევანში დასავლეთზე, რომელსაც თვლის საკუთარი იმპერიული ძლიერების მსხვრევის მთავარ, ასე ვთქვათ, დამნაშავედ, და მეორე მხრივ მეზობელი ყელში გაჩხერილი, როგორც რუსები ამბობენ, ვპად ბრიუშიე და კავკასია, როგორც გზაგასაყარი, როგორც მუდმივი პულსირებული ტკივილი რეგიონისა თუ რუსეთისა საუკუნების განმავლობაში, და აი აქ
ამ გზაგასაყარზე რუსეთმა ეძება სად გაერთყა სილა დასავლეთისთვის და მიხეილ სააკაშვილმა უგუნურმა და სულელმა მართველმა შეაშველა ქართველთა ლოყა, რომელიც საქართველოს დაუჯდა ასეულობით ჩვენი თანამოქალაქის სიცოცხლეთ, იმედია დროებით, მაგრამ ოკუპირებულ ტერიტორიებად კიდევ უფრო მეტად აწიოკებულ სახკარიდან გამოყრილ ხალხად. აი ეს არის პასუხისგებლობა ჩემი ხელისუფლების, რომელთანაც მაქვს მე ყოველთვის საქმე და პასუხისგებლობა საერთაშორისო დამნაშავის ამ შემთხვევაში რუსეთ იმპერიული რუსეთისა, რომლის ექსპანსიური პოლიტიკა თავით არსი არის ზოგადად ამ სახელმწიფოს არსებობის. ბატონო, დღემდე 4 წლის შემდეგაც ომიდან ისევ ისმის კითხვა, ვინ დაიწყო ომი? აი ახლა რამდენიმე საათის წინ საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მხოლოდ იდიოტები სვავენ ასეთი ფორმით ამ შეკითხვას. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენ სწორია შეკითხვა? მხოლოდ საკუთარ შეცდომაში გაჯიუტებული იდიოტი იმეორებს ამ ტრივიალურ კითხვას. ეს არის საკუთარ შეცდომაში, საკუთარ იდიოტიზმში გაჭედილი. ციცერონი ამბობდა, რომ შეცდომას ყველა უშვებს, მაგრამ შეცდომაში გაჯიუტებაა დანაშაული. საკუთარ შეცდომაში გაჯიუტებული ხელისუფალი. ხელისუფალი, რომელიც ეს სამხედრო ესკალაციამდე რამდენიმე თვით ადრე პრაქტიკულად ღიად ამბობდა და თუნდაც ასანჯის, ასე ვთქვათ, ვიკილიქსის ჩანაწერები ცხადყოფს, რომ ასე ვანო მერაბიშვილს ჰქონდა ინფორმაცია FSB-ს თავმჯდომარის მოადგილის კაბინეტიდან, რომ თურმე რუსეთს არ აინტერესებს ცხინვალი. რუსეთს, რომელიც საქართველოს, ასე ვთქვათ, მიმართ ფანტონური ტკივილები საუკუნეების განმავლობაში აწუხებს და ამაზე დღეს რომ ვინ საუბრობენ, რომ ომი 2008-ში არ დაწყებულა, არც 91-ში არ დაწყებულა, ომი დაიწყო 1793 წელს. ხალხი, რომელიც დღეს ლაპარაკობს, რომ საქართველოს წინააღმდეგ ომი 1793 წლის ტრაქტატის შემდეგ 801 წელს დაიწყო და მე ამას ვადასტურებ. ეს ხალხი 2006 შვიდ წლებში ლაპარაკობდა, რომ ცხინვალი მოფამფალებული რეჟიმია, რუსეთს ცხინვალი არ აინტერესებს. ესე გადაახტება, ესე გაგვატანს ცხინვალს. ჩვენ ხო ის ხალხი ვართ, რომლებიც ართალია სამშვიდობო რიტორიკით, სამშვიდობიანი გზით გვინდა დავიბრუნოთ, მაგრამ თუ ამოიწურება, ხო გახსოვთ ეს წერები იმ ჟანგიან ლულებს რუსებს ერთ ადგილას გაუკეთ? ეს ხო ის ბიჭები არიან? ეს ხო ის ინფანტილური საზოგადოება, რომელმაც კიდევ ერთხელ შეუწყო ხელი რუსეთს განეხორციელებინა ძალიან ტკივნეული და ძნელად, ძალიან ძნელად გამოსასწორებელი. თუმცა ომის დაწყებასთან დაკავშირებით კითხვა საზოგადოებაში მაინც არსებობს და ეს კითხვა არის ძალიან აქტუალური. ხომ არ იქნებოდა უფრო სწორი ამ კითხვის სხვანაირად ფორმულება, მაგალითად ესე, რომ დავსვათ ეს შეკითხვა 7 აგვისტოს საღამოს 10:35 წუთზე, რომ არ განეხორციელებინა ცხინვალზე შეტევა ქართულ მხარეს, მეორე დღეს 8 აგვისტოს გადმოлахავდა თუ არა რუსეთი საქართველოს საზღვარს? მე ვფიქრობ, ეს აქტუალური კითხვა იქნება, ვის შეუძლია აღმოფხრას ომის ტრაგიკული შედეგები? მოდი წინ ვიაროთ. სიტყვა ღვარჭნილობა და ესე იგი რაღაცა ტიპის ჟონგლიორობა ტერმინებით, საერთაშორისო კომისია, ევროკავშირის ტალავინი, დავითაია, მერე ვინ გაისროლა, ვინ დაიჭირა? ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვყავდა ხელისუფალი 2003-2012 წლებში, რომელმაც ვერ მოახერხა აერიდებინა ქვეყნისთვის და მისი მოქალაქეებისთვის საფრთხე. მან ყველაფერი გააკეთა, რომ არ აერიდებინა ეს საფრთხე. ჩვენ მივიღეთ შედეგი და ჩვენთვის ახლა მოქალაქეებისთვის ნაკლებ მნიშვნელოვანია ის მართული იყო რომელიმე ძალებისგან, თუ ის საკუთარ სისულელეში იყო, ასე ვთქვათ, პატიოსანი. შესაბამისად, კითხვა ჩემი აზრით უნდა იყოს, რას ვაკეთებთ ხვალ? წარსულზე შევთანხმდით, ჩემი აზრით ეს არის აგრესიული ვერაგი, რევანშისტი მეზობელი და აბსოლუტურად უგუნური მართველი. ეს უკვე გავიარეთ, ეს უნდა დავძლიოთ და ომის შედეგების, ტრაგიკული შედეგების დაძლევა. ამიტომ ომის შედეგების დაძლევა იწყება ხელისუფლების გამოცვლით. არსებობს არაერთი საერთაშორისო დოკუმენტი, მათ შორის ევროსაბჭოს რეზოლუციები, რომლებიც არც თუ ისე მომგებიანია ქართული მხარისათვის, მაგრამ რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ამ დოკუმენტებს აწერენ ხელს. ამ დოკუმენტების შესახებ მთავარ კითხვას ლაშა ნაცუშვილი სარეკლამო ბლოკის შემდეგ უპასუხებს. თავ
მთავარ კითხვას ლაშანაც უშული პასუხობს. ქართული შეერაღებული ძალების მიერ ცხინვალის საარტილერიო დაბომბვით 2008 წლის 7-დან 8 აგვისტოს ღამეს დაიწყო ფართომასშტაბიანი შეერაღებული კონფლიქტი საქართველოში. თუმცა ეს იყო დიდი ხნის განმავლობაში მზარდი დაძაბულობების, პროვოკაციებისა და ინციდენტების კულმინაცია. ეს არის ნაწყვეტი ტალავნის კომისიის ანგარიშიდან. თქვენი აზრით, რამდენად ადეკვატურად არის აღწერილი ტალიავინის კომისიის ანგარიში ომის დეტალები და ასევე რა სიტყვით ევროსაბჭოს რეზოლუციებზე, რომლებიც როგორც სარეკლამო ბლოკის წინ თქვი, არც თუ ისე მომგებიანია ქართული მხარისთვის, რადგან იქაც ომის დაწყების თარიღად არის სწორედ 7 აგვისტოს ღამე მოხსენიებული, თუმცა ამ დოკუმენტს ხელსყოლთვის აწერს ქართული მხარე, სხვა შორის რუსულიც. დავიწყე ტალიავინის დოკუმენტით, თუ არ უცურად მახსოვს ამ დოკუმენტს, უფრო სწორედ კომისიას ერქვა ფაქტების დამდგენი კომისია და არა მისი შემფასებელი. ესეც რაღაცა ტიპის მრავალ საუკუნოვანი ევროპული დიპლომატიის, ასე ვთქვათ, არც წვადი დაწვა, არც ჩამფური ქართულად და ისე ანტიკური მითოლოგიიდანაც შეგვიძლია რაღაცები მოუშველიოთ, სად გავლაზე არის ლაპარაკი. რასაკვირველია ის, რომ რუსეთის ღიად ჩაბმა კონფლიქტში მოხდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსეთმა მოახერხა, რომ ისე გამოეყვანა მდგომარეობიდან ქართული ხელისუფლება, რომ მას მასირებული ცეცხლი გაეხსნა იმ წერტილების მიმართ, საიდანაც დღეების განმავლობაში ბომბებოდა ქართული სოფლები და მათ შორის იყვნენ, სამიზნეთა შორის იყო ალბათ რუსული სამშვიდობო ძალები, რომელთა იქ ყოფნა თავისთავად იმ სისტემურ შეცდომებზე მიუთითებს მათი სტატუსის განუსაზღვრელობა, ან სტატუსის შეწყვეტა, ან სტატუსის შეუცვლელად ასეთი ტიპის ექსტრემალური ნაბიჯების გადაწყვეტა. ესეც ხდებოდა ქართული მხარის თანხმობით. რასაკვირველია, ანუ ან ერთი გზა უნდა ყოფილიყო არჩეული და წინასწარ გამოცხადებული ის ოკუპანტად, თუ ასეთი ამბავი უნდა ყოფილიყო, ან მეორე გზა უნდა ყოფილიყო ნარჩევი. ეკა რა არის ცი, ჩვენ თვითონაც ვცხოვრობთ, ის როგორ სახელმწიფო არსებობს და ერები, ისე ჩვენც რაღაცა სოციუმიც ესე ვარსებობთ, რაღაცნაირად ისტორიაში ვცხოვრობთ და მოძრაობთ ოჯახებად, ერებად, სახელმწიფოებად. ჩვენც მოგზაურობთ ისტორიაში ხშირად მატარებელში, როდესაც ჩვენ რა არის ოჯახის უფროსის ვალდებულება, როდესაც ცოლ-შვილთან ერთად გზაურობს და როდესაც გვერდით მთვრალი, აგრესიული, ჯანმაგარი და ჩხუბზე მოწადინებული კაცი დადის. კარგად მოარიდოს, ხანდახან ყურიც აარიდოს გინებას და რაღაცა ხშივარს, არყისას და ნივრისას, თუ პირველივე გამოწვევაზე ეძგეროს ვითომ მაგარ ბიჭურად, მერე ცოლშვილი შეატოვოს და გაიქცეს. აი ეს არის საქართველოს ხელისუფლება 2008 წლის აგვისტოში, როდესაც მან ვერ გაითვალ, ვერ გათვალა სამინაბიჯი. რაც შეეხება სამშვიდობოებს, რაც შეეხება, მინდა მაყურებელს უბრალოდ ერთი დეტალი შევახსენო. რამდენიმე ჯერ მიიღო პარლამენტმა სამშვიდობოებების გაყვანის შესახებ გადაწყვეტილება, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი ხელს არ აწერდა. რასაკვირველია, სხვათა შორის დასავლელი პარტნიორები არ, ჩვენი დასავლელი პარტნიორები არასოდეს არ მიესალმებოდნენ ასეთ რადიკალურ გადაწყვეტილებას, რომ რუსეთ სამშვიდობო ძალებისთვის სტატუსი გაუქმებულიყო, ვინაიდან რუსული სახელმწიფო ბუნებიდან გამომდინარე სტატუს გაუქმებული რუსეთი ოკუპანტის სტატუს უფრო ადვილად შეეგუებოდა, ვიდრე კუდს დაიხურავდა და რეგიონიდან გავიდოდა და შორს ალბათ ისტორიული გამოცდილების და პოლიტიკური კლასის მცოდნე ჩვენი დასავლელი პარტნიორები არ ურჩევდნენ და შესაძლოა ეს ესე იყო, მაგრამ რა არის, დიდქვაბში არეტეო და პატარაში აღარიყო, სტატუსის შეცვლას ვერ ბედავ იმის გამო, რომ რაღაცა არ გართულო და ამ დროს მიდიხარ ისეთი ებნები, ისეთ პროვოკაციაში ახორცილებ ისეთ ნაბიჯებს, რომელზეც სულ რაღდენიმე კვირის წინ სახელმწიფო მდივანი დამარცვლით გიხსნის, რომ არ მისცეთ რუსეთს ვეგონდოლიზა რაისის გამონაცხოს გულისხმობ, რომელიც ასე ვთქვათ, რომლის უშუალო მომსწრე ამ საუბრის თუ არ ვსწრებ, ირაკლი ალასანია იყო და რომლის შესახებაც დაუფარავად ღიად ისაუბრა უშუალოდ გონდოლიზამ, თავის გონდოლიზ რაისმა თავის ახლანდელ მემუარებში. შესაბამისად, რაც შეეხება ევროპის საბჭოს რეზოლუციას, რა არის მიუხედავად ყველაფრისა, მე
ამ ქვეყნის შვილი ვარ, ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და მე მესმის მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილი ხელისუფალი პოლიტიკოსი, რომელსაც ომი აქვს წაგებული და ის პრაქტიკულად იძულებით აწერს ხელს კაპიტულაციას. ეს არის კაპიტულაციაზე ხელმოწერა. კაპიტულაცია იყო 2008 წელს. არ მიიჩნევს მიხელ სააკაშვილი. მიხელ სააკაშვილი რას მიიჩნევს და რას არ მიიჩნევს? ეს არის ქართული საზოგადოების და საღი აზრის მიღმა. მიხელ სააკაშვილი დღეს გუშინ ატირებული ცნახეთ ჩვენ სახეზე. როგორი ჭირისუფალია საქართველოს მიხელ სააკაშვილი და როგორი ცრემლის ზღვა შეუძლია მას 2008 წლის იანვრის არჩევნებზე ცნახეთ ჩვენ 2008 წლის აგვისტოში ცნახეთ ჩვენ გორში და აი მართლა ჭირისუფალი რომ უნდა ყოფილიყო ბოლოს წინა სტიქიური უბედურება რომ დაწრიალდა თბილისში და მოქალაქეები დაიღუპნენ. როგორი ჭირისუფალი როგორი ხარბი თვალით ათვარიელებდა მილანის მონტენაპოლეონის ჭყეტელა ვიტრინებს, ესეც ვნახეთ. ამიტომ მიხეილ სააკაშვილის სიტყვას, ცრემს, ნაბიჯს ისეთივე ფასი აქვს დღეს, როგორც აი ფანდარასტის, რომელსაც აფინანსებდა საქართველოს უგუბნური ხელისუფლება, პროექტ ფანდარასტი. მაგრამ რა მიზანს ემსახურება მის მიერ მაგალითად გუშინ გაკეთებული შეფასება, რომლის თანახმადაც საქართველოს ყავს იგივე მთავრობა და ეს ნიშნავს, რომ რუსეთი არ არის გამარჯვებული. რა მიზანს ემსახურება ასეთ შეფასება? საქართველოს ყავს იგივე მთავრობა და მე ვთქვი, რომ რუსეთი არის გამარჯვებული. იმიტომ რომ საქართველოში გუშინ წინ აუქციონზე უკანონო ჩატარებულ აუქციონზე გაიყიდა კომპანია ბურჯი და ის იყიდა გაურკვეველმა კომპანია გამა და მე მინდა პარალელები გავავსო ამ გამას და ბაიკალ ფინანს გრუპ შორის, რომლითაც ვლადიმერ პუტინმა ერთი სხრივ მტერმა და მეორე სხრივ სულიერმა ძმამ მიხეილ სააკაშვილისა გახერხა იუკოსი და იუგანს ნეფტეგაზი და როდესაც სახელმწიფო სპიკერები ჩვენი ასე ვთქვათ შინაბადი ლიბერალები საუბრობენ იმ დიქოტომიას თითქოს რომ ჩვენ თავისუფლების ასე ვთქვათ ჩვენ თავისუფალი ქვეყანაა და ასე ხადარკოვსკი ციხეში ზის და აქ აქცენტები გეთდება ივანიშვილზე და სხვა შეჩვენი პოლიტიკური ოპოზიციის ზოგიერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი ტოლს არ უდებს მათ ახალმოაჯენებს გულისხმობ ასეთ რიტორიკაში. აი ეს მინდა გავიხსენოთ. რუსეთი სანამ ამხელი, სანამ აქ იქნება მიხეილ სააკაშვილი და მისი ზნედაცემული ხელისუფლება, რუსეთი იქნება გამარჯვებული. როგორც კი საქართველოში ქართველი საქართველოს მოქალაქეები, როგორც კი აქ აღსრულდება კონსტიტუციური მართლმსაჯულო, როგორცაც ჩვენი ხელისუფლების წყაროს, ქართველი ხალხის ნებას გავაფორმებთ, უკვე ფორმირებულ ნებას გავაფორმალებ და შევცვლით ხელისუფლებას. იმ დღეს დაიწყება საქართველოსი დეოკუპაციის საკითხი, დაიძრება დეოკუპაციის საკითხი და ჩვენ შევეცდებით ერთიანობით, მთლიანობით დავძლოთ ის ძალიან ტრაგიკული შედეგები, რომელიც 2008 წელს. როგორ ფიქრობთ, რუსეთმა რომ დატოვოს ოკუპირებული ტერიტორიები, ამ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადამიანებს, აფხაზებს და ოსებს გულისხმობ, ექნება სურვილი ქართველებთან თანაცხოვრების? ვოვე ყوام თქვა რომ ჩვენ ვიპოვით გზას ჩვენ ქართულ და აფხაზ ძმებთან და ჩვენ გულებისკენ ჩვენ უნდა ვეძებოთ. ჩვენ ტერიტორიები არ გვჭირდება, ჩვენ ტრამალების ქვეყანა არა ვართ, ჩვენ ადამიანები გვჭირდება. დეჰუმანიზაცია მოხდა საქართველოში. ადამიანი გახდა უმნიშვნელო. ეს არის ამ ხელისუფლების ყველაზე დიდი დანაშაული. ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ადამიანები. ბანალურ ჭეშმარიტებებზე ვლაპარაკობ და ბოდიში მოიხდით თქვენ წინაშე და მაყურებლების წინაშე, მაგრამ ეს ასეა. არავის არ ჭირდება, ყველას გჭირდება, ყველა გოჯი მიწა გჭირდება. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა წარსულის და მომავლის წინაშე, მაგრამ თავარია ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენი თანამოქალაქეების გულები, მათ გაუღვიოთ სურვილი ჩვენთან ცხოვრებს და თუ მათ გაუღვიებთ ჩვენთან ცხოვრების სურვილს, ყველა იმპერია ერთად რო შეიკრას და დააპიროს, არ დააპიროს გასვლა, მაინც გავა, თუ მათი მასპინძელი იქნება ჩვენი მოსურნე. ანუ ოსი და აფხაზი თუ გადაწყვეტ, რომ ქართველთან ერთად უნდა ცხოვრება, რუსეთი, არ ვიცი მე, რაც კი არსებობს, ეხლა მარსზე გაფრინდა და იქიდანაც რო ჩამოვიდეს რაღაცე ბუნებრივი ძალები, ისინიც კი ვერ დაიმაგრებენ ფეხს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ძალიან დიდი მადლობა. ლაშა ნაცრუშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას. მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობთ, რომ გვიყურებთ.